ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ ზემო ხოდაშენში თამარ და მანანა მორჩაძეები ცხოვრობენ, რომელთა შემოსავალი თვეში მხოლოდ 150 ლარ პენსიას შეადგენს. 82 წლის თამარ მორჩაძეს ინფარქტი აქვს გადატანილი და სისტემატიურ მკურნალობას საჭიროებს, თუმცა წამლების შეძენას იგი უკიდურესი გაჭირვების გამო ვერ ახერხებს. ოჯახმა სოციალური მომსახურების სააგენტოს ახმეტის განყოფილებას დახმარების დანიშნა სამჯერ სთხოვა, თუმცა სამჯერვე უარი მიიღო. ზემო ხოდაშენში დღეს ჩვენი კორესპონდენტი ეკლე ცოცანიძე იმყოფებოდა. ვნახოთ სიუჟეტი. ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ ზემო ხოდაშენში მცხოვრები მორჩაძეების ოჯახი უკიდურეს გაჭირვებას განიცდის. ორსულიანი ოჯახის ყოველთვიური შემოსავალი 150 ლარს შეადგენს. წლის იმ პერიოდში, როდესაც შესაძლებელია დღიური სამუშაოს შოვნა, მანანა მორჩაძე ცდილობს ოჯახს დამატებითი შემოსავალი მოუტანოს. ისეთ უკანონო დახმარებას ასცემენ და აი ერთ ოჯახს ჩვენ არაფერი დახმარება. თამარ მორჩაძემ შვილის გარდაცვალების შემდეგ ინფარქტი გადაიტანა. ის შემდეგაც 4 თვე ლოგინს იყო მიჯაჭვული და დღემდე მკურნალობა საჭიროებს. ის თქმით, მედიკამენტების შეძენას გაჭირვების გამო ვერ ახერხებს. მას პოლისიც ჰქონდა, რომელიც არაფერში გამოადგა. იქ 2 თვე ვიწექით და ახლა უკვე დიდი ხანია. დიდი ხანია, რაც მე მქონდა ეს ინფარქტი და მე რო გამომიყვანეს, კიდე 2 თვე აქ ვიწექი. რა, აბა რო დაჯვინა კიდე ახლა წამდები და რა გამოვიტან ხოლმე ცოტას, რომ მე საშუალება არ მაქვს, რომ ერთნაირად გამოიტანო და რაღაცა და როცა უფრო ძალიან გამიჭირდება და ძალიან გამიჭირდება, მაშინ გამოვიტან, იმითი რომ საშუალება არ არის, არც ფული, არც რაღაცა. როგორც თამარ მორჩაძის რძალი მანანა მორჩაძე აცხადებს, მათ სამჯერ მიმართეს სოციალური მომსახურების სააგენტოს, რომ დაერეგისტრირებინათ ოჯახი სოციალურად დაუცველთა ბაზაში. თუმცა აღნიშნული სამსახურის აგენტის ყოველი მისვლისას მათი ქულები სულ უფრო და უფრო იზრდებოდა, ის მიზესაც ოჯახის წევრები ვერ ხვდებიან. ერთხელ შევიტანეთ, მოვიდა ქულები, არ მომაკუთნეს, მეორედ შევიტანე, არ მომაკუთნეს, მესამედ შევიტანე, ქულებს თანდათან ემატებოდა, კი არ აკლდებოდა და მეოთხედ რო შევიტანე, 82000 იყო ქულა და დამთავრდა მაგით თავი გავანებე საერთოდ. ჩვენთვის სოფლიდან ამ გამგეობიდან იმის მაგივრად იმ დახმარების მოცემის გარდა სიტყვითაც კი არ არის დახმარება და რა ხდება, არ ვიცით. ამის პენსიით საშუალება რო არ არის, იმ თავის კუთვნილ ძამასაც ვერ ავყიდულობ. ჩვენ შევეცადეთ დავკავშირებოდეთ ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგებლის წარმომადგენელს სოფელ ზემო ხოდაშენში, რომელმაც ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხა და არც სამუშაო კაბინეტში დაგხვდა. ტელეკომპანია თანამგზავრი ასევე დაუკავშირდა სოციალური მომსახურების სააგენტოს ახმეტის მუნიციპალიტეტის სერვის ცენტრის მენეჯერს, რომელმაც შემდეგი კომენტარი გააკეთა. თქვენ შეკითხვაზე თამარ მორჩაძის ოჯახთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ ქალბატონ თამარი აქვს მაღალი სარეიტინგო ქულა, რომელმაც შეადგინა 68000. ეს ქულა დათხილია 2012 წლის ნოემბერში და მას მას შემდეგ აღარ მომართავს განყოფილებისთვის, არ შეუსია განაცხადი. მას სურვილი ექნება მობრძანდეს სიალსოს სათანადო განაცხადი, ჩვენ დავეხმარებით ამაში და შემდეგ პროცედურულად გაკეთდება ყველაფერი, რაც საჭიროა დახმარების დასანიშნად. როგორც თამარონიაშვილი აცხადებს, მორჩაძეების ოჯახის სარეიტინგო ქულა მომავალში ახალი წესით დაითვლება და ოჯახი სოციალურ დახმარებას მიიღებს.